გამწვანების აქცია გლდანის რაიონში აფხაზეთიდან დროებით დევნილთა კომპაქტური ჩასახლების ადგილზე. ნარგავები დედამიწის დღესთან დაკავშირებით დაირგო. ღონისძიების ფარგლებში საცხოვრებელი კორპუსის ეზოში სხვადასხვა სახეობის დეკორატიული ხე-მცენარე გააშენეს. ტერიტორიის გამწვანებაში დევნილმა ოჯახებმა აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის, საკანონმდებლო და ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებმა მიიღეს მონაწილეობა. დედამიწის დღე გვახსენებს, რომ გარემოზე ზრუნვა თითოეული ჩვენგანის პასუხისმგებლობა. დღეს დროებით დევნილთა ჩასახლებაში ხეების დარგვას სიმბოლური დატვირთვაც აქვს. ყველაზე მეტად კი გვახარებს ის, რომ ამ პროცესში თვითონ დევნილი ოჯახებიც არიან ჩართული. დედამიწის დღესთან დაკავშირებით აფხაზეთის ფინანსთა და ეკონომიკის სამინისტროს ინიციატივით დევნილთა კომპაქტურ დასახლებებში დავრგეთ ხეები, რაც ძალიან მნიშვნელოვანია იმისათვის, რომ კიდევ უფრო მწვანე იყოს ეს გარემო და ყველაზე მნიშვნელოვანია, რომ აქციაში აქტიურად იყვნენ ჩართულები თავად დევნილები და სიმბოლურად ის ხეები, რომელიც დავრგეთ, უსურვეთ, რომ მომავალში უკვე აფხაზეთში დაგვერგოს.